აი ეს ხუთე ტრიანები გამოშებულია მხოლოდ გაჭირებული ხალხისთვის. აი ამ ხუთე ტრიანებს ახმარობენ ივანიშვილები, ახმარობენ საქართველოს მოღალატეები და ეს არის ის ფული, რომელსაც ხმარობს ჩვენი დაბალი ფენები. წამოგრიფე ეს ხუდა ფული ჩემი ხალხის პროტესტის ნიშნად, აი ეს ხუთე ტრიანები და ვეუბნები კოპაცი გარიძეს, აგე და წაუღე შენ ბიძინა ივანიშვილს, აი ეს ფული, ნახევარი შენ თვითმიჩიკებია, ნახევარი წაუღე ბიძინა ივანიშვილს. აი ეს არის ჩემი პროტესტი ქართული ოცნების წინააღმდეგ. მე ვიბრძოლებ და კონკრეტულად მე უპირისპირდები ქართულ ოცნებას და ამთავრობას. მე დასუტიდებ. მე გამოვიყვანო, სავაჯანყებ ხალხს, ამ სიმართლეს დავანახებ ხალხს ბოლომდე. ყველანაირი პოლიტიკისა და პოლიტიკოსების გარეშე. გამოდივარ ჩემი ლაივებით, მიწერია ჩემ Facebook-ზე ქართული სიყვარული და აი ამ ქართული სიყვარული დედასუტიდებ ამ კორუფციონერებს და ყველა იმ მასხარა ხალხს და ყველა იმ პოლიტიკოსს, ვინც ყოფილან, ვინც არიან და ვინც მოვლენ. მე მანამ ცოცხალი ვარ, ჩემი საკუთარი სიცოცხლით ვიბრძოლებ ჩემი ხალხის ბედნიერებისთვის. აღარაფერი მაინტერესებს. წაიღონ ჩემი სახლი, წაიღონ ჩემი სიცოცხლე. სულ ვერ გამიტეხავენ. დედას უტირებ, გამომიგზავნონ მკვლელები. ვერ გამაჩერებენ. ერთი შანსი აქვს ჩემი გაჩერებისა, ერთადერთი შანსი. თქვიამ ეს რომ უნდა მომკლავ, მზათავარ. თუ ჩემი სიცოცხლე საჭიროა იმისთვის, რომ ქართველი ხალხი გამოფხიდდეს, მე მზათავარ, ჩემი სიცოცხლე ამისთვის გავიღო. ოვაცი ქარიძეს, ეგრეთ წოდებულ ცარის და ვადანაშაულებ დღევანდელ სახელმწიფოს, ამნაირი პარაზიტები ფიქრობ, რომ თეთრ სისტემაში არიან მოდებული. ესე თავისუფლად მოსვლა და წიგში ჩაჯდომა შევარდნაძის დროსაც არ მომხდარა. მაშინაც ფრთხილად მოდიოდნენ. ამ ხელ თავხედობა საქართველოში მე არ მინახია. აი რა როგორ დრას გეუბნები? პოლი წილი მომხოვა, სხვა შემთხვევაში ჩემცულს გაუჩერებ და საწარმოს. სხვა შემთხვევაში მომიგზავნე და ვიღაცას მომიგზავნოს, აი აქა ვარ. მომიგზავნოს მესროლოს მომკლას. ჩემი სიკვდილის ხალხის გამოფხიზლების მოუწყობს შეუწყობს ხელს. ცხოვრობ სრულიად მარტო მარტო სხვა ხიდის თავში, მომიგზავნოთ მკვლელებო, ნაგვებო, სარალიძის მკვლელებო და რევაზაშვილების მკვლელებო. დედამო